על נהרות בבל, שם ישבנו גם בכינו, בזוכרנו את ציון. על ערבים בתוכה, תלינו כנורותינו, כי שם שאלונו שובנו, דברי שיר ותוללנו שמחה, שירו לנו משיר ציון. איך נשיר את שיר אדוני על אדמת נחר? אם אשכחך ירושלים, תשכח ימיני, תדבק לשוני לחיקי, אם לא אזכרכי, אם לא אעלה את ירושלים על ראש שמחתי. זכור אדוני לבני אדום את יום ירושלים, האומרים ערו ערו עד היסוד בה. בת בבל השדודה, אשרי שישלם לך את גמולך שגמלת לנו, אשרי שיוחז וניפץ את חולליך אל הסלה. ქართლის ცხოვრება მოგვითხრობს 26 საუკუნის წინ გაჩენილა ებრაელთა პირველი დასახლება არაგვის ხეობაში. გასულა ჟამი საქართველოს თავ ტერიტორიაზე მკვიდრად დასახლებული პირველად, მეორედ, მესამედ. სენაკში ებრაელთა დასახლება 1922 წლიდან ფიქსირდება. აქ დასახლებულან ბანძის, სუჯუნის და კულაშის შტოს წარმოადგენდნენ. პირველები გაგულაშულები მოსულან, კერძო დავით გაგულაშული, სუჯუნის შტოდა, შემდეგ და შემდეგ სხვა გვარებით შემატებიან. ერთხანს სენაკში არტელი ჩამოუყალიბებიათ. მათი პირველი თავკაცი ყოფილა გაბო მიხელაშვილი, დიდ გაბო წოდებული. სენაკელი ებრაელები ქველმოქმედებითა და ვაჭრობით რჩეულან, ასევე არჩეული საქმის ზედმიწევნი ცოდნი და ქომაგობით. ამან განაპირობა სენაკელებში ებრაელების არამარტო სიყვარული, არამედ პოპულარობაც. კაცურკაცობის ეტალონად მიაჩნდათ ბესიონა მოშიაშვილი, ძმები ექიმი მიხელაშვილები, სიმონ ეფრემაშვილი, შალომ მიხელაშვილი, მიხეილ არონაშვილი, ხაიმ სეფიაშვილი, ხახამი ბენისონ ეფრემაშვილი, შალიკო ეფრემაშვილი, ანზორ სეფიაშვილი, სოსო სეფიაშვილი, ხაიმ ციწუაშვილი, რუბენ პაპიაშვილი. სენაკის სინამდვილეში ებრაელებით კომპაქტურად დასახლებულ უბნებად მიიჩნეოდა ბაზრის წინამდებარე ქუჩები, კიროვის ქუჩა და სახელმწიფო თეატრის გვერდითი ტერიტორია. სამწუხაროდ დღეს სენაკში მხოლოდ ორი ებრაული ოჯახია: იოსებ მიხელაშვილის, რომელმაც მოგვაწოდა მასალები ქართველი ებრაელების ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ, და სიმონ ციწუაშვილისა. ერთხელ სიმონ ციწუაშვილმა საუბრის დროს სევდიანად გითხრა: ჯამაათი არ არის და სალოცავ სახლში ლოცვა არ აღესრულა. ამჟამად სენაკში დასრულებულია ებრაელთა სალოცავი სახლის რესტავრაცია. აქ, სენაკში, მათ სამეზობლოში, სამეგობროში, ებრაელთა სახელი ცოცხლობს, გვახსოვს მათი დათესილი სიკეთე და უშურველობა. ჩვენ, ჩვენი წინაპრების გაკვაულ ბილიკებს უნდა მივსდივთ, არ დავკარგოთ იმით, არ ჩავაქროთ მეგობრობის ლამბად. ჩვენთვის, ქართველებისთვის, ეს ხალხი გამორჩეულ ყურადღებას იმსახურებს. ებრაელ კაცთა მოდგმა უძველესი ცივილიზაციის აკვანს არწევდა. ეს სადავო არაა. არსებობა ებრაელისათვის ებრაელად ყოფნას და არა უბრალოდ ცოცხლად არჩინას ნიშნავს, რაც თავისთავად განაპირობებს რჯულში ყოფნას, წეშოულებების ერთგულებას. ჯულის მადლმა ითხოვდა ქართველი ებრაელი და მისი ფიცი უტყუარი იყო. ებრაელიერი დღემდე იდუმალებით მოცული ფენომენია. ებრაელობის ისტორია მსოფლიო ისტორიის ღერძია, ამბობდა რუსი ფილოსოფოსი ვლადიმერ სოლოვიოვი. ადონაი ეხად, ღმერთი ერთია, სწორედ ებრაელმა თქვა პირველად. ცეცხლითა და მახვილით გაფანტეს ებრაელები დედამიწის ძირცელ სივრცეზე 100 ქვეყანაში და 26 საუკუნის განმავლობაში ცხოვრობდნენ ისინი სხვათა ხალხთა განსხვავებულ ზნესა და კულტურულ გარემოცვაში. ბინადრობდნენ თითქმის ყველანაირ კლიმატურ ზონაში. ერთმანეთისგან დაშორებულებს ერთადერთი რამ აკავშირებდათ: ივრითი, მამა პაპათა უძველესი ენა. სწორედ ამით გადაერჩინეს თავი ასიმილაციისაგან, შეინარჩუნეს საერთო ეთნიკური იდენტურობა და კულტურა, შემოინახეს ეროვნული სახე. დღეს აქ, ხოლ სამშობლოში, ლოცვასავით იმეორებდა ებრაელი 2600 წლის განმავლობაში, ვინც მენას მაგიური ძალა ჰქონდა. ისტორიული უკმართობის ჟამს მათ ბედის ჯინაზე აიმაღლეს გამძლეობის ნიჭი, რამდენი თაობა დაშვა და ეწამა,
რამდენი სისხლი დაოფრიდა იხვარა, რომ 2600 წლის შემდეგ წმინდა მიწაზე ეპოვნა სამშობლო. განუსაზღვრელი დრო და მანძილი აშორებდა ცანუკარ სამშობლოსთან, მაგრამ საერთო მისწრაფება ვერ გაანელა ჟამთა სვამი. ებრაელებს მუდამ მოგძალებით ეჭირათ წმინდა წიგნები. საუკუნეები საუკუნეებს მისდევდნენ, ათასწლეულები ათასწლეულებს. როდესაც ებრაელები ერთმანეთს დღესასწაულს ულოცავდნენ, დააყოლებდნენ ლეშანა ჰაბააბეი იერუშალაიმ გაისად იერუსალიმში შეხვედროდეთ. იერუსალიმის გოდების კედელი ქოთელ მაარავ კი იდგა და ელოდა თავისი შვილების დაბრუნებას. ებრაელს კი მუდამ ახსოვდა, სამშობლო არის უპირველესი. 1948 წელს ქანაანის ძველ მიწაზე ისევ შეიქმნა წინა აზიის ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფო ისრაელი. ეს იყო ამ გენიოსიერის ტრიუმფი, ხორშესმული ოცნება, ფიქრი და სილამაზე. ებრაელიერი თავგანწირული სწრაფვით და თავისი პოტენციალით ნამდვილად იმსახურებდა ისტორიულ სამართლიანობის აღდგენას. ქართველ ებრაელთა მიგრაცია ისრაელის მიწაზე 20 საუკუნის 60-იანი წლებიდან დაიწყო და 70-იან წლებში მასობრივი ხასიათი მიიღო. კურთხეული კოლხეთის ისრაელის შვილებმაც თანდათან დატოვეს ენათ. იმდენად ვიყავით შეჩოულები, იმდენად ახლო ურთიერთობა ჰქონდა, რომ ვერ წარმოგვედგინა მათთან სამუდამო განშორება. წავიდნენ ნაღდისენაკელები, გაგულაშვილები, ხუბელაშვილები, ეფრემაშვილები, აჯიაშვილები, მიხელაშვილები, არონაშვილები, კრიხელები, მამისთვალოვები, თოფჩიაშვილები, ენუქაშვილები, ნასხლეტაშვილები, თეთროქალაშვილები, თეთრუაშვილები, მაწონაშვილები, წიწუაშვილები, პაპიაშვილები, ციციაშვილები, შიმშილაშვილები, შამელაშვილები, ისრაელაშვილები, ამშიკაშვილები, რიჟინაშვილები, შამაშიძეები, მოშიაშვილები. დერეხ შალომ, გული დაულოცეთ სენაკელებმა ჩვენი თანამემამულეები. დაცარიელდა სენაკი და ჩვენს გულებში გაჩნდა მონატრების ტკივილი და სევდა. აღარ ისმოდა მხოლოდ მათთვის დამახასიათებელი კილოთი ნათქვამი, ტკბილი და თბილი, რა იყო დაგენაცვლე და გოლვაფირო. ჩვენ გვინდა აქედან წასულმა ქართველი ებრაელების შვილებმა შეინარჩუნონ ქართული ენა, ქართული ტრადიციის ელემენტები, რისთვისაც კონტაქტებია საჭირო. ჩვენ გვინდა მოუძებნოთ ახალი გზები, როგორც მუდმივი ურთიერთობის მაკავშირებელი ოქროს სიმი. ნიჭიერებით, გონიერებით, სიბრძნით სარფიანობით ჩეულ ებრაელებს ჩვენ ქართულ სკოლებში უსწავლიათ, ჩვენს ანბანს დაუფლებიათ, ქართული სული გაუთვითცნობიერებიათ. ებრაელიერი ერთადერთია მსოფლიოში, რომელსაც ქართველისთვის არასოდეს უღალატნია. ყოველთვის დარაჯი იყო ქართული ცისა და ქართული მიწისა. ძნელია იყო ებრაელი, უთქვამს დიდ ტოლსტოის, და განსაკუთრებით ძნელია იყო ქართველი ებრაელი. საინტერესოა ქართველი ებრაელის ფენომენი. ეს ებრაელობის ის ნაწილია, რომელმაც ყველაზე მეტად შეინარჩუნა ბიბლიური სიღრმე, უთქვამს ჟემალ აჯიაშვილს. ვიცით, რომ იქაც ისრაელში ყველასაგან გამოირჩევიან ქართული სტილით, ტანისამოსით. ყველას აღაფთოვანებენ მათეული ქორწილით, ხიბლავენ ქართული სუფრი და თამადის კულტით. თურმე იქ, იმ შორეულ ისრაელშიც, ქართულად დღეროდა და ტიროდა ქართველი ებრაელი. ებრაელი ერის, მისი ისტორიის, კულტურის სიყვარულმა და სენაკიდან წასული ჩვენი ებრაელი თანამემამულეების მონატრებამ დაგვაწერინა ეს თემა. ჩვენ მოვიძიეთ და დავამუშავეთ სოლიდური რაოდენობის ინფორმაცია. ჩვენი მიზანია მოგზევნოთ სენაკიდან წასული ებრაელები და გავიცნოთ მათი შთამომავლობა. ჯერა, 1000-წლეულების სიღრმეში, უსურვაზივით ერთსურს გასკვლილი ქართულ ებრაული მეგობრობა მარადიულია. ბევრმა მათგან მახო თქვა, მე ისრაელში ჩამოვედი და მივხვდი, რომ ქართველი საყვარელო ადამიანები, მუდამ გვახსოვხარ და თქვენს გახსოვდეთ თქვენს სამშობლოსთან ერთად თქვენი საქართველოს. სიყვარული და მეგობრობის მადლი გიწოდეთ ანთებულ კალატარივით წინ ცხოვრების გზაზე. საქართველოში რამდენი ქართველი ებრაელი ძვალჩესალაკია. მათი ჭირისუფალი ფიზიკურად ჩორსაა ქედა. ჩვენ ქართველები ვალდებულნი ვართ, თუნდაც ჩვენი წინაპრების გაუხუნარი ხსოვნის პატივსაცემად. წელიწადში ერთხელ მაინც მოვინახულოთ მათი სტაფლავები, სარეველა მოვაცილოთ, თითო მიხარკი მივიტანოთ, თითო სანთელი ავანდოთ. ჩვენ ქართველებმა და ებრაელებმა დიდი გზა გამოვიარეთ,
რაც გავიარეთ, დასაწყისად თუ ჩაითვლება, ბევრზე ბევრი გასავლელი გვაქვს.